ტიტანი შეერკინა ერთმანეთს. გილიზა. აა! გამარჯობა მეგობრებო, ალბათ ხვდებით თუ რას გიმზადებთ და რა გოგოები არიან დღეს ჩვენთან ერთად. ვაუ! და რა ბიჭები აქეთაც პატარა ტაში უნდა ამ ამბავს მგონი. დღეს მე ვიქნები კომენტატორიც, მსაჯიც და წამყვანი ვიქნები ყველაფრის რა. ბათუმში ძალიან მოგეწონათ სრიალა ფეხბურთის ეპიზოდი და გადავიღებთ მეორე ეპიზოდს და მოწვეულები არიან სტუმრები მილობა, ერთი გორიდან დოთიაშვილი და ცოტნესბარი. ასევე აქეთ არიან თანჩო, ლიზაზო, მარიამი და მარიამი, ბრავო. მარიამი, მარიამი. დაუ რაღაცა თქვი. რაღაცა ვთქვათ, გამარჯობა. ხიდაშასახსე სულ მინდოდა მოსვლა, ვინ არ შევაწუხე, ვის არ დაუგრეკე და ძლივს. და ეს ყველაფერი ახდა. პირველად ვარ და ბოლო ჯერ ვარ. კომენტარებში დაწეროთ, რომ მილო სულ იყავი, არ გინდა წასვლა. ყველამ დავწეროთ კომენტარებში. დოთიაშვილი, კაი ბიჭი ხარ შენც, ერთი ორი სიტყვაც თუ შეიძლება თქვენიც და დავიწყოთ. ჩემს ადგილიდან ჩამოდიო და მანქანა მივაგდე ჩამოვედი. კაი მევოჭველი. მეგობრებო, დღეს იქნება ოთხი გუნდი, გაიყოფა, ანუ ორ-ორად დაწყვილდებით. ვინც მოიგებს გადის ფინალში. შეცვლილი ფორმატი იქნება, სადაც ყოველი ჯარიმა იქნება პენალტი და შემოდის ვანდერა, ხელები აქვს შეკრული. თუ შეიძლება ვანდე რო შემოხვიდე. ვანდერას ხელები აქვს ასკოჩილი. ხო ხარ მზად, რო დადგე? კი, ვიცი რომ მზად ხარ. დიდი მადლობა, მინდა გადავუხადო ესეთი სვირცე რომ დაგვითმო ორბეთი Green Space-მა და ძალიან დიდი მადლობა თუ გინდათ ესეთი ღონისძიებები ჩაატაროთ, ამობრძანდით და აუცილებლად გაგისწორდებათ. ბრავო, მეგობრებო, მგონი ყველაფერი გასაგებია. გამარჯვებულს გადაეცემა 2000 ლარი იუნიტ RP-სგან. ო, ბრავო! მადლობა ელსის ამ ესეთი გვერდში დგომისთვის და ესეთი მაგარი პროექტი რომ აქვს ჩვენ ძმას და პროექტია ეგაც უნდა. GTA 5 RP ძალიან მაგარი. პრომო კოდი გამოიყენეთ, ჩემი ცოტნიკოსი. ამონათდება. ამონათდება და გამოიყენეთ. მე რო დაგაწყვილოთ შეიძლება ეგრე? თამჩო, მილოვასთან მიდი, ლიზაზო, მიდი ელსისთან. რა ვიცი, ეგრევე გეთქვა რომ ვის პირისპირას დგახარ. პირისპირ, სო. ძალიან ნიჭიერია. მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნა იყო მილოვასგან და დოთიაშვილისგან რომ პირველები ჩვენ ვითამაშებთ ერთმანეთს და უკმაყოფილოები თუ არ იქნებით ერთი არ თანახმა ვარ. მოდი მაშინ პირველი თამაში დაიწყოს მილოვამ და დოთიამ. დავაი! ჩვენ აქე დავდგეთ, ჩემთან ერთად დადგეთ. მეგობრებო, ვითამაშებთ ორ ტაიმს, თითო ტაიმი არის ორი წუთი. ყოველ ჯარიმაზე შემოდის მეკარე, ცენტრიდან იქნება დარტყმა, მაგრამ მეკარეს ხელები აქვს შეკრებილი. საჯი თქვენ ხარ? საჯი მე ვარ და თუ შეიძლება მოგისხავთ, რომ ცოტა კარგად რომ მოხდეს აქ მოსახდენი. ამასობაში გამოვიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და 50,000-ს მიუახლოვდეთ, რომ ძალიან, ძალიან, ძალიან მაგარი ვიდეოები შემოგთავაზოთ წინ და წინ, ასევე ბიჭების არხები აღწერაში იქნება და გამოვიწეროთ მილოვა, დოთია, ელსი და ცოტნესბარი. ნელ-ნელა დავიწყოთ თამაში. მეგობრებო, ტაიმი არის ორწუთიანი და თამაში მიდის 2000 ლარზე. დაიწყო! აუ რა. აი შევინც ეს ვინ არის? შენ რომ რჩები გამოდი რა. გორის მარშრუტკა მართლა რომელზე გადის? ე ე ე ე ე! ერთი ტროლი! დაწინაურდა დოთია! ეგრევე. დავაი, დავაი! ოპა! გაათანაბრა! გაათანაბრა ანგარიში! დაიწყო! ეს ნა, ვაიმე რა კარგია. ვაიმე რა კარგია და დაღორმილო! წუთი და 20 წამია დარჩენილი მეგობრებო. შეხვდი თავში შეგიძლია. ვა, ვა, ვა! შეხვდე. ოპა! ანგარიში 3-1. დაიწყე, მალე დრო გადის, დაიწყე. ოპა, დრო გაჩერებულია, დრო გაჩერებულია. დარჩენილია ერთი წუთი. მიდი. გიგა, ჩართე რა ამასობაში, გიგა. გიგა, ჩართე. ვაიმე! ქვეშ დაუშვი, ქვეშ დაუშვი. გოლ! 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 დააპაუზე. ანგარიში არის 3-2 და დარჩენილია 40 წამი პირველი ტაიმის დასრულებამდე. მეგობრებო, ამასობაში გამოვიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. დაიწყე მილო. შეხვდა. 25 წამი დარჩა. ოპა! ოპა! ვაიმე შტანგა, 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 შტანგა. ვაიმე რა დუთუნი. გოლ! მეგობრებო, გოლ, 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 გოლ! ანგარიში არის 4-2 და დარჩენილია 10 წამი, ერთი შეტევის უფლება გაქვს. ვაიმე, პენალი! და პენალი მეგობრებო, ხო იყო, ხელზე მოხვდა. გადავამოწმოთ. როგორც ვარი. ოპა! პენალტის დარტყმის შემდეგ ტაიმი რჩება. დავაი დოთი. ოპა! შეგიძლია! მორჩა და პირველი ტაიმის დასასრული და მეორე ტაიმი დავიწყეთ. ვაიმე, რამის თავის კარში გაიტანა? დიახ, მივმართა ვორბეთის პოლიციას, გამოიძიოს ეს მომენტი. და დაიწყო, ვაიმე! არა. პენალტია, ეს პენალტია. ვაიმე! გოლ! ვანდა! ანგარიში 5-2 და დარჩენილია წუთი და 40 წამი. გიგა მოამზადე ჩვენი აპარატურა, თუ შეიძლება. ოპა! ოპა! გოლ! გამო, თამაშობ. 5-3. გოლ! ოპა! მომწონს, 6-4 ანგარიში. დაიწყე, ერთ წუთი დაწყვეტ ცოტა შეჭი. გოლ! რა შენ კუნად გა? მე რა შუაში? ოპა, კაი. და 15 წამია დარჩენილი, 15 წამია დარჩენილი და მგონი ყველაფერი მორჩა და თამაში დასრულდა და ფინალში გავიდა მილობას და თამჩოს გუნდი. ო, შემდეგი მატჩი. ერსი ჩემგან ხელმარცხნივ. ო! და ცოტნეს ბარი. შედი ვინა? არხი გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო და გააგრძელეთ ყურება. ამის მერე ხო ფინალია როგორ? კი. დაიწყე. ოპა! შეტევითი დაწყება იყო ლიზაზო შეუჩერებელია. პასი, ორი ტიტანი შეერკინა ერთმანეთს. წაიღე! და აუტი. დავიწყეთ. ოპა, ვაიმე. დავდივარ, მაგრას რეალებს. აქ რა ხდება? ტიტანების შერკინება! ელსი შეუდარებელია! იო, რა შეაგდო 1-0 ანგარიში. ცოტნე ძალიან უსრიალებს ფეხი, ძალიან. აქ აქვს მიკროფონი, ჩვენ გუნდი ვართ. აუ, ნახე ჩვენ. ოპა! ვაიმე! 1-1 ანგარიში. რო დაურეკოთ რო ბიჭი ააყენო ნინო. მოდი მაინც. შეგიძლია ეგრევე დაიწყო. დავაი. ვა! და ეხლა. გოლ! ვაიმე, რა შეაგდო? არა, აზრი არა. როგორ ეწყობა რომ კვარაცხელიას მაკაცია, იცის ამ ბიჭმა მარცხენა ფეხით იცის. დაიწყე, დრო გადის, 40 წამია დარჩენილი. 40 წამია დარჩენილი? ვაიმე, რა მაგარი პასი. ტიტანების შერკინება და ლიზაზო! ოპა! აი! ანგარიში 2-1-ია დარჩენილია 30 წამი. დავაი. ოპა! ოპა! გოლ! 2-2. დაიწყე, შეგიძლია დაიწყო. ვაიმე მეთქი. მალე. ვა, მოტეხა! აა! 3-2! შეგიძლია დაიწყო, 10 წამია დარჩენილი. უცებ დამიგორე. გავიდა დრო. ვა! და დამთავრდა ამით პირველი ტაიმი. ძალიან მაგარი მეორე ტაიმი გველოდება ალბათ. რა თქმა უნდა, ხიდას ბიჭ ეხა უყურე ბიჭ და იხარჯება ბოლომდე. ბოლომდე იხარჯება თავს, ბოლომდე იტვირთავს და ძალიან მაგარი. ფინალში ველოდები, ფინალში უნდა მივიღო. დავიწყეთ. ოპა. ჩაუწეკე. და ვაიმე. ანგარიში 3-3 და დარჩენილია ერთი წუთი. დაიწყე, შეგიძლია. მოძრაობები. ოპა! ოპა! ამოიღო და დაამსა. დიახ! რეზი, ბრავო, ბრავო. ეს რა იყო? ო! ანგარიში 4-3. წინ, პრეს. ოპა! 23 და შეხვდი გოგო, მოგად. ადი, აბალახი, ელსი გამოვიდა. ოპა! ვაიმე რა მიშია. გოლი, გოლი. ვაიმე, ჩაწვა! ჩაწვა! ადე შეჩემა. ბრავო! 10 წამია დარჩენილი. 10 წამია დარჩენილი. ოპა, ოპა, კარეს. აი! გოლ!. მორჩა, მორჩა. აუ, ვერც ის აღოჩე. და მეგობრებო, შეუდარებელი ფინალი გველოდება წინ. ამასობაში არხი გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო და განაგრძეთ ყურება. მაყურებლის 60 რამდენ პროცენტს? უკვე 71-ს წინა ვიდეო და 71%-ს არხი არ გაქვთ გამოწერილი. თქვენი რა მიდის? გამოიწერეთ. ლაიქი არ დაგავიწყდეთ, რომ გავარდეს უფრო ეს ვიდეო და ნუ ლაიქებს თუ გამოუშვებენ, მსგავსი ვიდეოები ძალიან ბევრი. ძალიან მაგარი და გიგას მაღაზია კამათელი, რომელიც აღწერაში იქნება და მიდით და ჩაიცვით. და აუცილებლად ვინც ჯეტიას თამაშობთ, Unit RP მეგობრებო, შედით, ითამაშეთ role-play და გაერთეთ რა, რავი, მთელი ძალიან მაგარია, ნელ-ნელა ყველა ედება, ედება ყველგან. მთელი ქართული YouTube თამაშობს უკვე რა და თქვენც გაგისწორდებათ ძალიან მაგრად და გადადით. ამასობაში წინ გველოდება ძალიან მაგარი ბრძოლა, ფინალი, ორი გეიმერის, ორი უდაოდ შეუდარებელი გეიმერების. ერთი გეიმერის, ერთი გეის. ო! ასე რომ დავარეზოთ ფინალს. 3 2 1. ეს. ე. დავაი. ვა! ვაიმე, მილო ნახე, მილო ნახე. გაწექი ეს. ვაიმე, არა, არა, შტანგა, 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 აბალახე. ე. იცოდე მილო, ჯარიმა პენალია რო იცოდე თუ რამეა. დავაი! არა, წაიგე, წაიგე. არაფერი, არაფერი, ვაიმე, ვაიმე, ჩაწექი, ჩაწექი, ჩაწექი. რა თავის კარში გაიტანა. 1-0, არა უშავს, დაიწყე, დაიწყე, დაიწყე. ვაიმე, 2-0. ოპა. ეს და ვაიმე, ვაიმე, არა უშავს, დრო გაჩერებულია, დრო გაჩერებულია, დიახ, დიახ, დიახ. მინდა ვთქვა, რომ მილოვა ძალიან კარგ ფორმაში არის. ჯერ ერთი წუთია გასული და ვნახოთ, აბა წინ მეორე ტაიმია. ოპა! რა, არაფერი. რა, თამაში, თამაში. არაფერი, გრძელდება! მე ვარ საჯი, მე რა. ვაიმე, არა, არა, ვაიმე, ლისა, ვაიმე და შეიტანა, შეიტანა! ანგარიში 3-0. ვაიმე რა მოტეხა! ვაიმე! 30 წამი დარჩა მილო. წინ შეხვდი, წინ შეხვდი. 3-1 ხო? ვაიმე, ვაიმე. წინ შეხვდი, ოპა, ოპა, ჩაუწექი ლიზა. ახ! ე, ება! ე, ე, პე! ე! ოპა, წამოიღე, წამოიღე! ე, ე! რა შობა, ე! ლიზა. ვაი! დავაი! ერთი დაიჭირე. ვარი მეგობრებო, გადამოწმდა პენალი! ვარმა ეგრე გადაწყვიტა. ანგარიში 3-2 თუ გაიტანა. არა, არა, ეხა არა, დავი დაარტყი. შენ რა, შენ მილოვას კი ხარ და შენ რას უტყავ, ე? ე! რა ხუბია! პენალი! პენალია! პენალია! ელსიზე ჯარიმა არის კლავ! პენალტია! ოპა! ბრავო, ბრავო! დავაი, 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 დავაი. მეგობრებო, იყიდება ფეხის ფოტოები. მეორეც. მეორეც. ზურგსაც გავყიდი. მოდი, მოდი, დავი. ელსი! ოპა! ოპა, აიღო! გიგა გამორთე ეყოფა. გიგა გამორთე ეყოფა. ეყოფა. შეხვდი ერთი გაგიტანე. ვაიმე რა შეაგდო. არის აბალახო. ვაიმე. ერთი გოლი! დააპრესინგე, დააპრესინგე. პრეს, პრეს გაუკეთე. გოლი, გოლი! არა! გოლი! ოპა, რა აიღო ტო? ეგა, ეგა! ვაიმე, რა ვას? ვაიმე, არ გავა. მე ვიტყოდი რომ ბევრჯერ არ გაუმართლა, მაგრამ მილოვამ, მილოვამ, რახე რა აღნიშნა. ვაშ! კარგი, დააპრესინგე, დააპრესინგე. პენალი, პენალი, ერთი მალე შედი. მეგობრებო, რაღაც განცხადება. შედი. ხიჯაშაძე საჯი ჯერ არ დაბადებული. არა, აიღე ამის. ო! არა, არ. ჩაწექი, ჩაწექი პატკატი. ეგა. არა, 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 ელსისა. ელსისა, ელსისა. ელსისა. შენ შევხვდი თუ და ვაიმე! რა კომბინაცია ანგარიში რა შემახსენე? ჩაწექი ფეხებში. გიგა ჩართე! დავაი გაუშვა, ვაფშე არ გამორთო. ვაიმე, ბრავო, ბრავო. ბრავო, ბრავო, ბრავო. დღეს მილოვა შეუჩერებელ. ვაიმე! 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 რა მის გავიდა? მოდი, მოდი, ლიზა თუ გოლ! გოლია! რა ვარ? რაკენი მილო ჩემ! და გაიმარჯვა მილოვამ! 2000 ლარი! მეგობრებო, ძალიან ვისიამოვნე, ეს იყო, არ ვიცი. აი ძალიან მაგარი, აი რასაც ველოდებოდი, მაგას გადააჭარბა. ძალიან ბევრი ვიხალისე. სასწაული ფინალი იყო. გამშოთები აქ მილოვას არ შეიძლება. ძალიან, მაგრამ ჩემი MVP არის მაინც ელსი, ბრავო ძმაო. კი, ბიჭი სულ. რას უწევს ეს, რას ეგ ყველაფერი არ ელსია სპონსორი. და იუნიტ RP-დან განმოგეცემა 2000 ლარი და ძალიან დიდი მადლობა. რავი, არ ვიცი ძმებო, მე ეს ამ სიამოვნებას რავი, აი სად არ ღირდა ორბეთში ამ სიამოვნების გამო ამოსასვლელად და ცოტნე შენ რა სიტყოდი, ერთი ორი სიტყვა შენც კი ახლა რაღაც. მე ხალხს ვეტყოდი რომ დალაიქონ აუცილებლად. არხი გამოიწერეთ. ყველასი. და აღწერაში იქნება ბიჭების არხი, გამოვიწეროთ. წავიკითხავთ. ბიჭების არხი აღწერაში იქნება და გამოვიწეროთ და თამჩო რაღაც მაქვს შაფიქრებული და თამჩო. ხვიჩა კვარაცხელიას კანგურ შენ მითითი სულ გოლი. ბრავო, ხვიჩას მიუძღვნა ყველა გოლები მიუძღვნა ხვიჩა ჩვენი ძმა ხარ და მეგობრებო გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო. მესამე ეპიზოდი ძალიან მაგარი იქნება, მეოთხეც ძალიან მაგარი იქნება და თქვენ უნდა მოცეთ მე სტიმული. გოგოების ინსტაგრამი აღწერაში იქნება და გონი სიამოვნებით. კი, შემდეგი ო!